გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიღებთ ფეხბურთის თამაშს. ინტერ მაიამი შეჯიბრება მანჩესტერ სიტის. და ჩვენ უნდა მოვიგოთ. და ასე რომ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. წოდებების შემდეგ აბა არის კინო. და ავიდეთ 300 გამომწერზე. და გოლი გაიტანა პირველი ლიონელ მესიმ. ამას რამდენი ამ თამაშს რამდენი ხანია ვთამაშობ, ძალიან ვიცი და ძალიან მაგარ ვთამაშობ. ხანდახან მავართებ ზუგდიდ, თორე ადრე თამაშობდა PlayStation-ს და მაგრა აქვს დამუღამებული. არის 10. და მოხსნა მეკარემ. პასი სად გააკეთა ვერ გავიგე. ეს არის კომბინეზონი გოგოებო. და მოხსნა მეკარემ ჰალანდის დარტყმა. და ჰალანდის დარტყმა მეორე მეკარემ მოხსნა. მოკლედ არის კომბინეზონი ასეთი, გრილი ნაჭერი არის და რბილი. წავიდა ლიონელ მესი, ლიონელ მესი, ლიონელ მესი, გიჟია, გიჟი, გიჟი. არ იცით როგორი გიჟია. და ეს არის ესაც გიჟია, მესიც გიჟია, ყველა გიჟია. არა, მასურები დღეს არ იქნება ისაილე. და უკან იკვრება ეს, იცი?